როგორ ხართ მეგობრებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველი კითხვა გამოუშვით. მოდი ჩემპიონით ილია თოფურიათი დავიწყოთ. ცხადია, ამ ისტორიული ქარდის სათავეში მოსახვედრად ძალიან ბევრი მებრძოლი იბრძოდა. როგორ ფიქრობ, რაზე მეტყველებს ის, რომ UFC ასეთ ისტორიულ მომენტში ამხელა ღონისძიებას შენ განდობს? სიმართლე გითხრა, არ ვიცი ეს ჩემზე რას მეტყველებს. უბრალოდ ძალიან მადლიერი ვარ. UFC-ს დანასი და ყველასი, ვინც ამ ღონისძიებაში იყო ჩართული და ეს უდიდესი შესაძლებლობა მომცა. მხოლოდ მადლობის თქმა შემიძლია და ამ ყველაფერს ნამდვილად ვაფასებ. შენს წინაშე ჯასტინ გეიჯი დგას. შესაძლოა ის ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი მებრძოლია UFC-ში, ვინც ოქტაგონზე გამოსულა. ჯასტინისგან რას მოელი? როგორ შეიძლება მოემზადო ისეთი ადამიანისთვის, რომელთან ჩხუბის შემდეგ ბევრი მეტოქე ძველებურად ვეღარ გამოიყურება? მისმინე. ერთი რამ დანამდვილებით ვიცი, რომ ჩემნაირს არასდროს შეხვედრია. და ჯასტინისგან მხოლოდ ის მინდა, რომ ბრძოლაზე გამოცხადეს და დანარჩენს მე მივხედავ. ხვდები რასაც ვგულისხმობ? შეკითხვა ჯასტინთან. ცხადია, მთავარ ბრძოლაში ყოფნა ყველას უნდოდა. თეთრ სახლში გასამართ ამ ისტორიულ ქარდზე შენ ამერიკას წარმოადგენ. იანვარში ეს ფაქტობრივად თავადი წინასწარმეტყველი. თქვი რომ პედის დაამარცხებდი და ილიასთან ქამრებს გააერთიანებდი, რაც გინდოდა ზუსტად ის მიიღე. რას გრძნობ ახლა? ეს ნამდვილად ახდენილი ოცნებაა. საიდანაც მე მოვდივარ, ყველანი საიდანღაც მოვდივართ, მაგრამ მე სრულიად მიყრუებული ადგილიდან ვარ და ჩემი კარიერის ამ ეტაპზე ამ ქვეყნის ასეთ დონეზე წარდგენა ისეთია, რაზეც ვერც კი ვიოცნებებდი. ჩემი პირველი ბრძოლა ღია ცის ქვეშ იყო და ერთ-ერთი ბოლო ბრძოლაც ღია ცის ქვეშ იქნება, ასე რომ ცხოვრება მოულოდნელობით სავსეა. მზად ვიქნები ყველაფრის სასწორზე დასადებად. კიდია დამამარცხებს თუ არა საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. ამოვალ და ვეცდები ეს ბიჭი ნოკაუტში ჩავაგდო. 14 ივნისს თეთრი სახლის გაზონზე რაკეტებს დავუშვებ. ამას გპირდებით. ბევრი ამბობს, რომ ილიას ეს სერია შესაძლოა UFC-ს ისტორიაში საუკეთესო სამი გამარჯვება იყოს. მსოფლიოს ყველა დიდ მსუბუქ წონასწანთან იჩხუბე. შენს წინა მეტოქეებთან შედარებით ილიას სად დგას? ფიქრობ, ხაბიბის შემდეგ ის ჩემი მეორე ყველაზე რთული გამოცდაა. ის სამი ნოკაუტი ვოლკანოვსკის, ჰოლოვეის და ოლივეირასი ნამდვილად ლეგენდარულია. ასე რომ ეს ამ გამარჯვებას კიდევ უფრო სანახაობრივს გახდის. შეკითხვები სირილ განთან, აქეთ. კითხვა მაქვს, აბუ-დაბის ბრძოლის შემდეგ შენგან არაფერი გვსმენია და არც გვინახი ხარ. როგორ მიდის ცხოვრება და თეთრ სახლში ბრძოლამდე აქ, ნიუ-იორკში ასეთი დახვედრა როგორ მოგწონს? უბრალოდ ბედნიერი ვარ აქ ყოფნით, ოქტომბრიდან მოყოლებული ვვარჯიშობ, რადგან ტომ ასპინალთან რემატჩის გამართვას ველოდებოდი. სამწუხაროდ მან ჯანმრთელობის გამო ვერ შეძლო, მაგრამ ვარჯიში გავაგრძელეთ და ახლა აქ ყოფნით, ამ ღონისძიების ნაწილად ყოფნით ბედნიერი და ძალიან ამაყი ვარ. To be part of this event. Yeah, I'm so proud, really proud. ფრენსისის, დერიკის და ვოლკოვის მსგავსი მაღალი ბიჭების წინააღმდეგ გიჩხუბია. ახლა ალექსს დაუპირისპირდები, რომელიც ქვემძიმე წონიდან ამოდის. მის წინომიდექი მძიმე წონასანივით გამოიყურებოდა, რას ფიქრობ? კი, ნამდვილად მძიმე წონასანივით გამოიყურებოდა და ეს გასაკვირი არ არის. საინტერესო რაღაცას გეტყვით ბიჭებო. მისმინეთ. ვიცი ყველას გესმით. შეიძლება ვისაუბრო, გთხოვთ. მოკლედ, ვიტყვი, 2 თუ 3 წლის წინ ჩვენი პირისპირ დგომი უკვე შედგა. ის საფრანგეთში, პარიზში ჩამოვიდა. მისი სტუმრობა ნამდვილად სასიამოვნო იყო და უკვე ვიცოდი, რომ ფიზიკურად დიდი იქნებოდა. მთავარი საკითხავი ის არის, საშუალო წონაში წონის ჩაბარებას საერთოდ როგორ ახერხებდა. აი ეს არის მთავარი კითხვა. This is the real question. Question for Poatan right here. კითხვა პერეირასთან. ცხადია, ისტორიის დაწერას და მესამე წონით კატეგორიაში მესამე ქამრის მოპოვებას უმიზნებ. ბევრი ფიქრობს, რომ ამ ქამრის მოგების შემთხვევაში შესაძლოა UFC-ს ისტორიაში საუკეთესო მებრძოლი გახდე. ამაზე ბევრს ფიქრობ თუ ეს ბრძოლა მორიგი საქმეა შენთვის? მე უბრალოდ ჩემ საქმეს ვაკეთებ. ამ შესაძლებლობებს ვიღებ, რადგან სანახაობრივ ბრძოლებს ვატარებ. ეს ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს. რაც შეეხება მესამე ქამარს, ყველა მიცის თუ რა დიდი მიღწევაა ეს. ჩემი ისტორიაც ყველა მიცის. დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი მიყურებს. ხალხის სამოტივაციოდ მშვენიერი ისტორია მაქვს და სწორედ ეს მაძლევს ინსპირაციას. სირილი მძიმე წონოსნებისთვის ცხადია დიდ პრობლემას წარმოადგენს, მაგრამ მის უნარებს რომ დააკვირდე, შენი აზრით სადაა ყველაზე ძლიერი? ვფიქრობ, ყველა ათლეტი და ყველა მეტოქე პრობლემაა. ისინი გამოცდილი ადამიანები არიან, რომლებსაც გამარჯვება სწყურიათ. ახლა უმაღლეს დივიზიონში ავდივარ და ცხადია, ეს სხვა გამოწვევაა. როგორც თავად თქვა, არ იცის ასეთმა დიდმა ტიპმა საშუალო წონა როგორ ჩავაბარე. ასე რომ თავადაც ხედავთ, რომ მძიმე წონასვანი ვარ და ყოველთვის მზად ვარ. Ver que eu sou um peso pesado. მაგიდის ბოლოში მყოფ ჯენტლმენზე მინდა გკითხო. ბოლო ბრძოლის შემდეგ მან შენ გამოგიწვია. ჯოშ ჰოკიტის პერსონაჟზე რას ფიქრობ და მომავალში მასთან ბრძოლა თუ წარმოგიდგენია? არ ვიცი, ჩემს ბრძოლაზე ვარ კონცენტრირებული ახლა მასზე საუბრის მიზეზი არ არსებობს. ბოლო შეკითხვა შენთან, დანა. ჩვენ ვნახეთ პრეზიდენტის მიერ წარდგენილი ქამარი. ეს ის ქამარია, რომელსაც ბრძოლის გამარჯვებულებს შემოახვევენ? კი, ზუსტად ეგ ქამარია. გამარჯვებულებს ქამარს პრეზიდენტი ტრამპი შემოახვევს? ეგ ჯერ არ ვიცი. დანასთან და აქ მყოფ მთავარ მებრძოლებთან მაქვს შეკითხვა. დანა, მგონი გუშინ თქვი, რომ ბრძოლას არმან ცარუკიანი აზღვევს. შეგიძლია ეს დაადასტურო? და მერე ჯასტინისგან და ილიასგან მაინტერესებს, რას ფიქრობენ პოტენციურად სხვა მეტოქის ჩაცმაზე, რაც იმედია არ მოხდება. კი, მართალია. არაფერს ვფიქრობ. პირადად მე საერთოდ არ მაინტერესებს წინ ვინ მეყოლება. 14 ივნისს პირველივე წუთზე ყბას მოვტეხავ, სულ ერთია არმანი იქნება თუ ჯასტინი. და კიდევ ერთი შეკითხვა ალექს პერეირასთან. ალექს, მძიმე წონისთვის მომზადებაზე გვესაუბრე და ხომ არ ფიქრობ, რომ მოდესმე ქვემძიმე წონაში დაბრუნდები? რადგან კარლოს ულბერგი გიწვევს, ხამზატ ჩიმაევი კი ამბობს, ხვალ თუ მოიგებს, ზედა წონაში ამოვა. მოდესმე უკან დაბრუნებას აპირებ თუ ამ გამოცდილებით ზედმეტად კბები? მე აქ საჩხუბრად ვარ, UFC-სთან ახალი კონტრაქტი მაქვს და დანა უაითიც აქ არის. რის გაკეთებასაც ის გადაწყვეტს, მე თანახმა ვარ. შეკითხვა ჯოშ ჰოკიტთან. ჯოშ, ბოლო ბრძოლაში კურტის ბლეიდსის წინააღმდეგ ფანტასტიკურად გამოხვედი. სამი რაუნდი ომში იყავი. დერიკ ლუისთანაც ასე შეძლებ რომ იჩხუბო? თუ ის ფაქტი რომ ძლიერი ხელები აქვს ცოტა სიფრთხილისკენ მოგიწოდებს? დერიკ ლუისი მაგარი არ არის. სწორედ ამიტომ ჩაისვარა და ბოლო ბრძოლა წააგო. კარიერას დავუსრულებ და მერე მოხუცების ტრაკის საწმენდებს გაყიდის, რადგან მისი მუხლები გატეხილ სათამაშოს ჰგავს. Ass wiped, 'cause his knees look like a broke toy. And on June და 14 ივნისს შავ პილსბერი დუბოის დედას ვუტირებ. Pillsbury Doughboy. Am I right? მართალი არ ვარ ნიუ ჯერსი? ძუკნა. დერიკ ჯოშის ნათქვამზე რას ფიქრობ? ამბობს რომ კარიერას დაგისრულებს. He's black. Go on. He's bald. Does he look like a bitch? What? Does he look like რა თქვა, საერთოდ ვერაფერი გავიგე. გეუბნებით ბიჭებო, ეგ მიკროფონი პირიდან ცოტა მოაშორეთ. ვიცი რომ შავი და დიდი მიკროფონია, ცოტათი პირიდან უნდა მოაშოროთ, რომ რამე გავიგო. რას ამბობს, საერთოდ ვერ ვგებულობ. მხოლოდ რაღაც ყვირილი და სისულელეები მესმოდა. მიკროფონთან მის უნარებს ან პერსონაჟს არ აფასებ? სინამდვილეში ამ ტიპზე მისი ბოლო ბრძოლის მერე გავიგე. ზუსტად მაშინ გავიგე მასზე. სიმართლე გითხრათ, აქამდე საერთოდ არაფერი მსმენია მასზე. დერიკი დისლექსიურია, ასე რომ მათემატიკა უნდა უჭირდეს და როცა გავფატრავ მხოლოდ ბაქუდის შიგნეულობას დაინახავთ, შავი მხეცი მაგრად გაილახება. His ass beat. Am I მართალი არ ვარ ნიუ-ჯერსი? შემდეგი შეკითხვა ისევ ჯოშთან. ითქვა, რომ დღეს პოატანს პირისპირ დაუდექი. რას ფიქრობდი მაგ დროს? შენს შესაჭმელად მოვდივარ. გეცოდინება დღეც და გეცოდინება საათიც. პერეირას ოქროს წვიმას მოვუწყობ, მხოლოდ კი არ მოვუგებ, ზე დავაფსამ. შენს დედიკოს შამას ვუზამ. ეს ტიპია პლანეტაზე ყველაზე საშიში კაცი უყურეთ როგორ ველაპარაკები, როგორც ჩემ ძაღლს, როგორც ჩემ ძუკნას, წადი შენი. რისი თავი გაქვს? ვერაფერსაც ვერ იზამ. არა, სათქმელი არაფერი მოქვს, ძმაო, რამდენიმე საათის წინ ინტერვიუზე ვიყავით. პირისპირ მიყურებდა და ვუთხარი, შამა. ყველას თვალწინ სურს თავის გამოჩენა. იქ რატომ არაფერი გააკეთა? have nothing to say about this guy. Listen, we were giving an interview earlier today. This guy just goes right by me, starts saying things. I looked at him in his eye and I said, Shama. Well, Oh, why didn't he do anything when I was there? He said Shama. შამა თქვაო, ინგლისურად ლაპარაკობს. ინგლისურად ლაპარაკობს. ეი, შენ მსუქანო ნაგავო. Falou chama, que você fala inglês. ეი, შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ? წადი შენი. Bitch. ნამდვილი BMF-ი მე ვარ, ქამარი მე მეკუთვნის. შე პატარა ჯუჯა. Fuck you. წადი შე ბოზო, წადი შე ჯუჯა. დაიტიე ერთ ადგილას. ნამდვილ წონით კატეგორიაში ამოდით, ყველას მიგიღებთ. Give a fuck. Algum comentário? ეი, შენი შეყვარებული შენს მაგივრად ლაპარაკობს? Tá deixando o Ilia falar por você, é isso? É. მე ჩემი პერფორმანსისთვის მეკუთვნის გრემი. მოაშორეთ ეს პატარა მშიშარა აქედან. და ილია თოფურიამ გვანახა რატომ არ უნდა იპოვნოთ სოლი მაიამიში. დაახვიე, ნახვამდის შე პატარა მუ. Yeah.